საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. ეს განცხადება უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ვიქტორ ორბანის თქმით, ევროინტეგრაციის გზაზე უნგრეთი საქართველოს ერთგული მხარდამჭერია. ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის სახელით უნგრეთის პრემიერს მხარდაჭერისა და ერთგულებისთვის მადლობა გადაუხადა და დღევანდელ დღეს ისტორიული უწოდა. ერთობლივ პრესკონფერენციამდე კი შედგა საქართველო-უნგრეთის მთავრობათა შორის სამიტი, ხელი მოეწერა კონკრეტულ უწყებებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმებს. Ერთობლივი პრესკონფერენცია თელავში, ირაკლი მეფის სასახლის ეზოში გაიმართა. Სოფო ბერიძე აშუქებს ვიქტორ ორბანის ოფიციალურ ვიზიტს საქართველოში, ის გვეტყვის რა იყო მთავარი გზავნილები დღევანდელ პრესკონფერენციაზე. Keti, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ტრადიციულად კრიტიკული იყო ევროკავშირთან მიმართებაში, მაშინ როდესაც ის იხსენებდა ევროკავშირის გასული ზაფხულის გადაწყვეტილებას საქართველოსთან მიმართებაში კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე. ვიქტორ ორბანს მიაჩნია, რომ უნდა გამოასწოროს მოკლე დროში ევროკავშირმა საკუთარი გადაწყვეტილება, რადგან ის ამბობს, რომ თუ ეს პროცესი რეალურად არის დაფუძნებული დამსახურებაზე, საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუს. Მეტიც, ის ამბობს, რომ ევროკავშირის რეფორმირება მას საქართველოს გარეშე ვერ წარმოუდგენია. ბუნებრივია, კანდიდატის სტატუსის თაობაზე და ზოგადად ჩვენი ევროპული მომავლის შესახებ ვრცლად ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა, მან ისაუბრა ასევე 12 რეკომენდაციის შესრულების მიმართულებით გადადგმული ნაბიჯების თაობაზე და ირაკლი ღარიბაშვილმა გაიმეორა ბევრჯერ ნათქვამი, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, რადგან როგორც პრემიერ-მინისტრი ამბობს, ჩვენი ქვეყანა არის მოწინავე იმ ქვეყნებთან მიმართებაში, რომლებმაც გასულ წელს მიიღეს სწორედ კანდიდატის სტატუსი. Თუ დეკემბერში ასე არ მოხდება, პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ამის გაგება საქართველოში რთული იქნება, რადგან ჩვენი ქვეყნის და ქართველი ხალხის უმრავლესობის არჩევანი არის სწორედ ევროპული ოჯახის წევრობა. დღეს საქართველო იმყოფება საკმაოდ რთულ ვითარებაში, გეოპოლიტიკურ ვითარება არის ძალიან შეცვლილი მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით ევროპის კონტინენტზე, მას შემდეგ რაც დაიწყო უკრაინაში ომი და ისიც რომ პირველი ომი ჩვენს ქვეყანაში იყო 2008 წელს, რამაც განაპირობა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია რუსეთის მიერ, 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების, ჩვენი მთავრობის სწორი, პრაგმატული და პატრიოტული პოლიტიკის შედეგად დღეს ქვეყანაში გვაქვს ერთადერთი უპრეცედენტო მშვიდობიანი და სტაბილური პერიოდი, რამაც მოიტანა კონკრეტული ხელშესახები, ძლიერ ეკონომიკური აღმასვლა და კეთილდღეობა მოუტანა ჩვენს ხალხს. აქვე მინდა აღნიშნო და მისსახებ, რა თქმა უნდა, ბატონი პრემიერი არის ინფორმირებული, რომ ბოლო 10 წელიწადში ჩვენმა მთავრობამ და ჩვენმა პოლიტიკურმა პარტიამ გააკეთა მაქსიმუმი საქართველოს ევროპასთან დასაახლოებლად. Თუ რაიმე კონკრეტული შედეგის მიღწევა იყო შესაძლებელი, ეს ყველა შედეგი სწორედ ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა შეძლო. იქნებოდა ეს ასოცირების შეთანხმების გაფორმება, თავისუფალი ვაჭრობის გაფორმება ევროპასთან, უვიზო რეჟიმის მიღება ჩვენი მოქალაქეებისთვის, შარშან მივიღე ჩვენი ევროპული პერსპექტივა, სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ შარშან საკმაოდ უსამართლოდ მოგვექცნენ ჩვენს ქვეყანას და ამას თავის სახელი დაარქვა ბატონმა ვიქტორმა ბუდაპეშტში, როცა ამ გადაწყვეტილებას უწოდა ამორალური და უსამართლო. რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო ერთ წლის განმავლობაში მაქსიმუმი გავაკეთეთ, რომ შეგვესრულებინა 12-ვე რეკომენდაცია, რომელიც იქნა გადმოცემული ევროკომისიის მიერ. Процеси ახლაც გრძელდება. ეს მუდმივი პროცესია, ბუნებრივია. ჩვენ ახლა ველოდებით წლის ბოლოს ევროკომისიის გადაწყვეტილებას, რომელსაც მე ვფიქრობ ექნება მყარი საფუძველი და რასთავარია მინდა აღნიშნო, რომ თუ დამსახურებაზეა საუბარი, ბუნებრივია საქართველომ დაიმსახურა, ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით იმ ქვეყნების მდგომარეობა და რა თქმა უნდა არ მინდა ახლა სხვა ქვეყნებზე ვისაუბრო, მაგრამ ვიცით კარგად თუ რომელ ქვეყნებს მისცეს სტატუსი და მათთან შედარებით რა თქმა უნდა საქართველო არის ორჯერ სამჯერ წინ. ნებისმიერ სფეროში, იქნება ეს საჯარო მმართველობა თუ გამჭვირვალობა თუ კორუფციის კონტროლი თუ მართსაჯულების რეფორმები, ყველა მიმართულებით ჩვენ ვართ მოწინავე ქვეყანა და რა თქმა უნდა
იქნება ეს დამსახურებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილება თუ პოლიტიკური, და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მესმის რომ ეს უფრო მნიშვნელოვან წილად არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ვინაიდან ეს არის ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის არჩევანი და საქართველოს ხელისუფლებამ ბოლო 10 წელიწადში მაქსიმუმი გააკეთა. Სხვა შემთხვევაში უბრალოდ გაუგებარი იქნება. Როგორ არგუმენტაციას იქნება მოკლებული და რაციონალს იქნება მოკლებული ევროპის გადაწყვეტილება. Cartolebs, scolaze metat, am asinat agnișnerom, arguicoars, da, verueguibit, usamartlobas, da, chaguras, da, meki de vârtcămi, da, imedigamut corom, europis, eurocavșiris, ceurta, umbraule soba, mirebs, gaz, cutelebas, da, ciuenko, ana mirebs, candidat status. Dres ce vi crebet, acum inda agnișno, am istoriul adgilas, ჩვენი დიდი მეფის ერეკლე მეორის სასახლეში ბატონ პრემიერ-მინისტრს უთხარი რომ ჩვენი მეფე იყო გამორჩეული თავისი ნიჭით იგი იყო მიჩნეული როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტრატეგი დიდი მხედამთავარი რეფორმატორი რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას მოდერნიზაციას მეფერეგლი ყოველთვის ისრაფოდა ჩვენი ქვეყნის ევროპასთან დაახლოებისკენ. Აქვე მინდა აღნიშნო და ეს ამისთაობაზე უთხარი ბატონ პრემიერ-მინისტრს რომ არსებობს კონკრეტული ფაქტები და ისტორიული დოკუმენტები, როცა თავის დროზე ჩვენი მეფე უგზავნიდა ევროპელ მონარქებს მიმართავდა თხოვნით, იქნებოდა ეს ფინანსური დახმარება თუ სამხედრო დახმარება და ზოგადად მისი მთავარი მოტივაცია იყო ჩვენი ქვეყნის დაკავშირება ევროპასთან და დაახლოება ევროპასთან სამწუხაროდ მაშინ ევროპელი მონარქების მხრიდან ნაკლები ყურადღება ექცეოდა საქართველოს და ფაქტიურად უყურადღებოდ იყო დარჩენილი საქართველო, მაგრამ დღეს ჩვენ ამაყად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს ძლიერი მხარდაჭერა ნამდვილი ევროპელი ლიდერების, ისეთი როგორიც არის ბატონი ვიქტორ ორბანი. Და სწორედ ამიტომ ჩვენი სურვილი იყო გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვიხარია ბატონი ორბანის სტუმრობა, ასევე გვინდოდა რომ გვეჩვენებინა ჩვენ ისტორიული მხარე, კახეთი, ღვინის სამშობლო. Და კიდევ ერთხელ მინდა ბატონ ვიქტორ ორბანს მადლობა გადაუხადო მას და მის მთავრობას სტუმრობისთვის, მხარდაჭერისთვის და მეგობრობისთვის. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის სამართლიანი, რომ საქართველოს უნდა მიენიჭოს ევროკავშირთან დაახლოების საშუალება. Და ეს არის ასევე ევროპულ ინტერესებში. Მე მახსოვს, რომ ცენტრალური აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები როგორ უერთდებოდნენ ევროკავშირს, ეს არის 2000-იანი წლების შუა პერიოდი. ჩვენ შევქმნით კონკურენტუნარიანობა ევროკავშირის. უნგრეთი რომ არ გაწევრიანებულიყო იმ პერიოდში, ჩავარდებოდა ევროკავშირის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, ეკონომიკური ზრდა უკანასკნელი 20 წლის შეიძლება მივაკუთვნოთ ძირითადად ცენტრალური ევროპის რეგიონის გაწევრიანებას, რაც ნიშნავს, რომ ევროპული კავშირს სჭირდება ესეთი დინამიზმი, ესეთი ენერგია, ისეთი ადამიანები, ვისაც სურთ იმუშაოთ, ვისაც სურთ იყვნენ კრეატიულები, ვისაც გააჩნიათ ამბიციები. თუ ევროპა არ მიიღებს ესეთ ადამიანებს, როდესაც დრო დადგება, საბოლოოდ ევროკავშირი ფას გადაიხდის ამისთვის, იმისთვის, რომ დაკარგავს თავის კონკურენტუნარიანობას. გეორგია ქალბატონებოდა ბატონებო ამ კონტექსტში საქართველო გახლავთ ქვეყანა, რომელიც განსაკუთრებით იმსახურებს აღნიშნულ სტატუსს. რა თქმა უნდა, ეკონომიკური მაჩვენებლები, რომელიც ქვეყანას გააჩნია, არის მაღალი და მე მწამს, რომ ევროკავშირს ინტერესები აქვს დაუკავშირდეს კავკასიის რეგიონს, საუკეთესო გამოსავალია დაუკავშირდეს საქართველოს მეშვეობით. ამიტომ ძალიან გულდაწყვეტილები ვართ, გაბრაზებულები, რომ საქართველომ ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსმა,
statusi, rodesat im kveqneba miigs gatsilebit chamochenilebi arian ganvitarebis tualsazris sakartvelos da chedarebit miigs es statusi chven eurokavshirshi unda gadauzqitot khedavt gafartoebas rogorc politikur proces tu rasats uambobt martalia es damsakhurebaze damqarebuli protsesia es are es damsakhurebaze damqarebuli protsesi tu aris is rats mokhda aris sakmaod usamartlo თქვენ ქვეყანასთან დაკავშირებით და ეს უნდა გამოსწორდეს შეიძლება უფრო მალე ევროკავშირმა უნდა გაიაზროს რომ ჩვენ ვერ მოახდენთ მოდერნიზებას ევროპულ ენერგოსისტემისა ევროპული ეკონომიკის წიდრო თანამშრომლობის გარეშე თქვენ ქვეყანასთან ამიტომაც ინფრასტრუქტურული თანამშრომლობის პროგრამები აზერბაიჯანი საქართველო რუმინეთი უნგრეთი წვანე დერეფანი გახლავთ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ევროკავშირისთვის ეს გახლავთ უზარმაზარი პროექტი რაზეც ვლაპარაკობ რომელიც მრავალი წლების განმავლობაში მომავალში იქნება ეკონომიკური ზრდის წყარო ყველა მონაწილე წევრი ქვეყნისთვის ჩვენ მოვედით კარგი განზრახვით ჩვენ გვინდა შევქნა ძლიერი ევროპა ერთად და უახლოესი მომავალში გვინდა დავინახოთ რომ ორი კავშირი ორი ქვეყანა ეკუთვნის ერთ და იგივე პოლიტიკურ კავშირს, ევროკავშირს, ღმერთმა დალოცოს საქართველოს, გილოცავთ, გისურვებთ ფანტასტიკურ შედეგებს და ძალიან დიდი მადლობა სტუმართ მასპინძლობისთვის, ბატონო პრემიერო. საქართველოს ევროპული მომავლის მტკიცე მხარდაჭერის პარალელურად მთავრობების მეთაურებისთვის მნიშვნელოვანი გახლავთ საქართველოსა და უნგრეთს შორის ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება. ერთი წელია საქართველო და უნგრეთი სტრატეგიული პარტნიორები არიან. ეს ხელშეკრულება გაფორმდა ერთი წლის წინ, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფებოდა ბუდაპეშტში ვიზიტით და დღეს მთავრობათა შორისი სამიტი, პირველი სამიტი იყო ამ სწორედ ამ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში. თანამშრომლობა გულისხმობს სხვადასხვა სფეროებში ბუნებრივია აქტიურ თანამშრომლობას და ამ კონტექსტში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს შუა დერეფნის განვითარებას. საქართველოს ევროპული მომავლის გზაზე უნგრეთის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე დღეს პირველმა დიპლომატმაც ისაუბრა. მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ჩვენი ქვეყნის ნამდვილ მეგობარს და ძლიერ მხარდამჭერს ბატონ ვიქტორ ორბანს. მე ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი თავის კაბინეტთან ერთად ჩამობრძანდა საქართველოში და ჩვენ დღეს გავმართეთ პირველი მთავრობათა შორისი სამიტი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის უნიკალური და შეიძლება ითქვას, რომ დღეს ისტორიული დღეა საქართველოსა და უნგრეთის რესპუბლიკებს შორის ურთიერთობებში. მე შეგახსენებთ, სურპასო მეგობრებო, რომ ჩვენ საკმაოდ ინტენსიური შეხვედრები ჰქონდა ბოლო ერთ წლის განმავლობაში. მე ვიყავი ვიზიტით ბუდაპეშტში, სადაც შევთანხმდით სწორედ პირველი მთავრობათშორისი სამიტის გამართვის შესახებ. ასევე ბუდაპეშტში ხელი მოვაწერეთ შეთანხმებას და ჩვენ გავხდით სტრატეგიული პარტნიორები. მე მინდა მთავრობის სახელით გამოხატო უცბრელი მადლიერება, ბატონო ვიქტორ, პირად თქვენ დამი, ვინაიდან თქვენ ხართ, როგორც მე აღვნიშნე, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ნამდვილი მეგობარი და ძლიერი მხარდამჭერი, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის და ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით გვახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენს ქვეყნებს აერთიანებთ ტრადიციული და მარადიული ღირებულების ერთგულება, რომლებმაც შეიძლება ითქვას გადამწყვეტი როლი ითამაშეს ჩვენ ისტორიის, კულტურის, ჩვენ იდენტობის შენარჩუნებაში და ზოგადად ყოველდღიური ცხოვრების ჩამოყალიბებაში. ეს მოიცავს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნების სამშობლოსა და ჩვენი მრწამსის, რელიგიისადმი ერთგულებას, ოჯახის სიწმინდის, ჩვენი ტრადიციების პატივისცემას. და მე არ შემიძლია არ აღვნიშნო ბატონი ვიქტორ ორბანის ღვაწლი
აი ამ ნამდვილი ფასეულობების ტრადიციების დაცვაში, გამტკიცებასა და გაძლიერებაში. Მე უნგრეთში თქვიდა მინდა გავიმეორო, რომ უნგრელ ხალხს ნამდვილად გაუმართლა, რომ ასეთ რთულ დროს, ასეთ არაპროგნოზირება დროს უნგრეთს ჰყავს ასეთი ძლიერი და პატრიოტი ლიდერი, რომელიც მხოლოდ საკუთარ ქვეყნის ინტერესებს იცავს და ემსახურება საკუთარი ხალხის ინტერესებს. Ჩვენ ქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან, ჩვენ განვიხილეთ ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობები, რომელიც შეეხება ვაჭრობას, ეკონომიკას, უსაფრთხოებას, თავდასაგითხებს, განათლებას, კულტურას. ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხელშესახები, წინსვლა და შედეგები. Მე ვფიქრობ, დღევანდელი დღეც სწორედ საფუძველს ჩაუყრის კიდევ უფრო მეტი შედეგების მოტანას ჩვენი ქვეყნებისთვის, ჩვენი ხალხებისთვის. Მადლობა სოხტერ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს მოწვევისთვის. ძალიან მოხარულები ვართ საქართველოში იმყოფებით. ჩვენთვის პატივია აპოხნა. მიზეზი, რატომ ჩამოვედით უპირველესად, იყო ეს იყო პატივის ცემა და დაფასება გამოგვეხატა უნგრელი ხალხის მხრიდან საქართველოს ხალხისადმი. ჩვენ მაღალ შეფასებას ვადლებთ იმ ბრძოლას, რომელსაც რამდენიმე ასი წელი ახორციელებთ, რომ შეინარჩუნოთ ქრისტიანული სახელმწიფო. ჩვენ ვიცით, თუ რა ბრძოლაა ჩვენი უნგრული ისტორიიდან ვიცით. ეს რომლებიც როგორ იბრძოდნენ ქვეყნები, რომლებიც თავის წვენას ართო არ თმობდნენ. წყინვალე განვითარების მაღალ შეფასებას ვაძლევთ, რომელიც თქვენ განახორციელეთ ქვეყანაში. ყველა იბრძვის იმისთვის, რომ შენარჩუნებული იყოს ეკონომიკური დონე, რომელიც იქნება ძალიან მაღალი. თქვენ ვანახეთ განვითარების ძალიან მაღალი მაჩვენებლები ეკონომიკაში და ინარჩუნებთ უკვე რამდენიმე წელია. თქვენი დაახლოება ევროკავშირთან უნდა იყოს გაცილებით უფრო მარტივი, ამის თვალსაზრისით. მაგრამ ჩვენი შეხვედრა იყო იმ ფონზე, რომ გლობალური უსაფრთხოების სიტუაცია არასდროს არ ყოფილა იმაზე უარესი, ვიდრე დღეს იმყოფება, დღეს არის, ბოლო 30 წლის განმავლობაში. თანამშრომლობა ვიხილავდით ორ ქვეყანას შორის, ჩვენ ასევე ვიხილავდით ასევე ძალიან მნიშვნელოვან გლობალურ უსაფრთხოების საკითხებს. ჩვენ ორი მთავრობის შეხვედრა ჩავატარეთ, რომელსაც გააჩნიათ ისტორიული გამოცდილება იმის ცოდნისა, რომ მშვიდობა ყოველთვის ჯობია ომს. Ჩვენ ყოველთვის უნდა ვიბრძოლოთ საერთაშორისო პოლიტიკაში, რომ რაც შეიძლება კონფლიქტები, რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს სამშვიდობო შეთანხმებით, ეს არის უმთავრესი განვითარებისთვის. ჩვენ უნდა განვაცხადოთ, რომ მსოფლიო ჯერ შორს არის ამისგან და ჩვენ ქართველები და უნგრელები ერთმანეთს გავარ. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ორი ქვეყნის თანამშრომლობის მეშვეობით, რომ ამას გზა გვაუკვალოთ. Ჩვენ დავიწყეთ სტრატეგიული ხელშეკრულების შესრულება, რომელსაც ხელი მოაწერა ორივე ქვეყანამ და მინდა ასევე მოახსენო საქართველოს საზოგადოებას, რომ ჩვენ ხელი მოაწერეთ მთელ რიგ ორმხრივ შეთანხმებებს. ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული იდეები ეკონომიკური თანამშრომლობისა, სოფლის მეურნეობის, წყლის რესურსების მართვის, ფარმაცევტულ, ფისკალურ ინდუსტრიაში. ჩვენ გვაქვს ფლაგმანი ინიციატივები უნგრულ კომპანიებთან, საავიაციო კომპანიებთან, რომლებიც არიან ბაზრის ლიდერები, სერვის პროვაიდერები თქვენ ქვეყანაში, რომლებიც ასევე გზას უკვალავენ სხვა კომპანიებს. ჩვენ 80 სტიპენდიას გავცემთ ქართველ სტუდენტებზე, რომ ჩამოვიდნენ ბუდაპეშტში, უნგრეთში, რომ ისწავლონ უნგრეთში. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია მათი მიღება, მაგრამ ეს არის ინვესტიცია საქართველოში და ესენი იქნებიან ნამდვილი ჭეშმარიტი ელჩები ორი ხალხის მეგობრობისა. და ბოლოს მინდა გავიმეორო ღატონი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრის სიტყვები, რომელმაც განაცხადა, რომ ღრმა საფუძველი მეგობრობისთვის გახლავთ ერთიანი ქრისტიანული ტრადიცია ორივე ქვეყნისთვის. არ არის ადვილი იყო ქრისტიანი ევროპაში, არ არის ადვილი მართო ქრისტიანული მთავრობა ევროპაში და მე თვლი, რომ ჩვენი
cristianului tradiție, bigahla, tu magle si gire bulebis, romeli cicne bazalie, gargi sa putzueli, romeli ce guzilia da oașena, da, oela, steloba, romarichina, gamokene bulebis, sa putzueli, canci rulia, aromate blobiștis, da, soa, cristianului tradiție, bigahla, ucina piroma, europului concurentiano bistis, da, ce nu e salmedit, da, tu cuernebi, kada cveten. Da, da, uahlod, ne eurocaușii și romle bis dganan, amem cu trei obaze. Taurubate șoris, summitis, dasrule bisem dek, gaporm da, sam ministru eb șoris, șetahmebebi, memorandum ebi, schra, seti documenti gaporm da, dres, telauși, iset sam ministru eb șoris, rogorcaris, pinasta sam ministru, justiții sam ministru, ganat lebis, aseve, regionul ligan vitare bis sam ministru, ertirti helșecul lebis mihaduit, studente bistuiz gamo iropa, stipendia da, matecnebat sa șolebarom, Budapeștii migon. Განათლება paralelurat დღეს ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრმა და ილია დარჩიაშვილმაც თავის მხრივ ისაუბრა იმის თაობაზე თუ რა მნიშვნელობა აქვს უნგრეთის მკიცე მხარდაჭერას საქართველოს ევროპული მომავლის გზაზე. Მნიშვნელოვანი პერიოდში ვიმყოფებით ახლა, როდესაც ევროკომისია პრაქტიკულად ასრულებს მუშაობას რეკომენდაციაზე, რომელიც მიეწოდება ევროპულ საბჭოს, რომელმაც დეკემბერში უკვე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება გაფართოების მიმართულებით უნგრეთი გამორჩეული და ხმამაღალი მხარდაჭერია ჩვენი ევროპული მომავლის და დარწმუნებული ვართ, რომ უნგრეთი იქნება ერთ-ერთი ხმა ჩვენი ევროპული, ასე ვთქვათ, ჩვენთვის კანდიდატ სტატუსის მოინჭების, რადგანაც საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილება არის თითოეული ხმა, თითოეული წევრი 27 წევრი ქვეყნის. ძალიან სასიხარულოა, რომ გასული წლის განმავლობაში ეს ვიზიტები, რომელიც განხორციელდა საქართველოს მინისტრების მხრიდან უნგრეთში და შემდეგ უკვე უნგრელი მინისტრების საქართველოში, 9 დოკუმენტით, ხელმოწერილ დოკუმენტით დასრულდა. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის დოკუმენტები, რომელიც განსაზღვრავს სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ ქვეყნებს შორის თანამშრომლობის ძალიან სპეციფიკურ ასპექტებს. განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა იმ ერთობლივ დეკლარაციას, რომელსაც ხელი მოაწერეს საქართველოს და უნგრეთის პრემიერ-მინისტრებმა, რომელშიც გაწერილი არის კონკრეტული მიმართულებები, სადაც ჩვენი უნგრელი მეგობრები იქნება ჩვენი მხარდამჭერებით. ეს განსაკუთრებით ეხება ეკონომიკის საკითხებს და პოლიტიკური კუთხით იმ გეგმებს და იმ მიზნებს, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას ევროინტეგრაციის კონტექსტში. ასევე ხელშეკრულებები და ერთობლივ დეკლარაციები და პროტოკოლები მოიწერა განათლების სამინისტროებს და მინისტრებს შორის, ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ასევე იუსტიციის მიმართულებით. ხელი მოიწერა ასევე ეკონომიკური კუთხით დოკუმენტს. Დღეს საქართველომ თელავიდან უნგრეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან კიდევ ერთხელ მოისმინა საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებით მტკიცე მხარდაჭერა. ვიქტორ ორბანს ამჯერად დაუმალავს, რომ ის ბრიუსელის გასული ზაფხულის გადაწყვეტილებას უსამართლოდ მიიჩნევს საქართველოსთან მიმართებაში და უნგრეთის პრემიერ-მინისტრს მიაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება ევროპამ მალე უნდა გამოასწოროს. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად საქართველოდან დღეს გაემგზავრა. Madloba, Sopo Beridze.